საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სამართლისა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტის ორგანიზებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია უნივერსიტეტის სტუდენტებსა და პროფესორ-მასწავლებლებს შეხვდა. შეხვედრა პროექტ შეხვდით დამსაქმებელს ფარგლებში შედგა და მასში ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გია გვაზავა, ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრები და უმაღლესი საბჭოს დეპუტატები მონაწილეობდნენ. ვახტანგ ყოლბაიამ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების საქმიანობაზე ისაუბრა და პროფესორ-მასწავლებლებსა და სტუდენტებს განხორციელებული პროექტები გააცნო. მთავრობის მეთაურმა აფხაზეთის მთავრობის საქმიანობის ძირითადი მიმართულებები აღნიშნა, როგორიცაა სამშვიდობო პოლიტიკა, დევნილთა ჯანმრთელობა და სოციალური დაცვა, განათლება, სპორტი, სოფლის მეურნეობა. ყურადღება გაამახვილა პროექტებზე, რომლებსაც ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა ახორციელებს როგორც ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებლებისთვის, ასევე დევნილებისთვის. შეხვედრაზე სიტყვით გამოვიდნენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე გია გვაზავა და თავმჯდომარის მოადგილე ჯემალ გამახარია. ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრები. გია გვაზავამ დევნილობაში მოქმედი აფხაზეთის ლეგიტიმური სტრუქტურების პოლიტიკურ მნიშვნელობასა და ახალგაზრდების უმნიშვნელოვანეს როლზე ისაუბრა ძლიერი და ერთიანი ქვეყნის მშენებლობაში. ჯემალ გამახარიამ აფხაზეთის პრობლემის ირგვლივ არსებული ვითარება მიმოიხილა და იდეოლოგიური მუშაობის სწორად წარმართვის აუცილებლობას გაუსვა ხაზი. აფხაზეთის თემაზე სამეცნიერო კვლევებში პროფესორ-მასწავლებლებისა და სტუდენტების ჩართულობის მნიშვნელობაც აღნიშნა. ნდობის აღდგენისა და შერიგების საკითხებში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრის მოადგილემ ბელა კოპალიანმა მისი უწყების მიერ განხორციელებულ სამშვიდობო ინიციატივებსა და პროგრამებზე ისაუბრა. იმ პროექტების ეფექტურობა აღნიშნა, რომლებიც აფხაზი და ქართველი ახალგაზრდების მონაწილეობით ნეიტრალური ქვეყნების ტერიტორიებზე იმართება და კონფლიქტის მონაწილე მხარეებს შორის ნდობის აღდგენას ისახავს მიზნად. მინისტრის მოადგილემ ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებს ახალგაზრდულ პროექტებში ჩართულობისკენ მოუწოდა. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში გაგრძელდა და მთავრობის თავმჯდომარემ სტუდენტების მიერ დასმულ შეკითხვებს უპასუხა. ვახტანგ ყოლბაიამ საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას საჩუქრად აფხაზეთის თემაზე გამოცემული წიგნები გადასცა. როდესაც თემა ეხება აფხაზეთს, ეს ჩვენთვის ნებისმიერი ქართველისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ტკივნეული, ერთ-ერთი მგრძნობიარე და ყოველდღიური ფიქრის თემა. მე მიხარია, როდესაც უყურებ ჩემს თანატოლებს, იმიტომ რომ მე ვხედავ მათში მომავალს, მე ვხედავ მათში მომავლის პერსპექტივას და წინსვლას, აფხაზეთის დაბრუნების, აფხაზეთთან ურთიერთობის აღდგენის. დისკუსიის შემდეგ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა ვახტანგ ყოლბაიამ და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ვიცე-რექტორმა ლევან კლიმიაშვილმა მოაწერეს ხელი. მემორანდუმი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობასა და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს შორის თანამშრომლობის გაფართოებას ითვალისწინებს. მემორანდუმის გაფორმება თანამშრომლობის შესახებ არის ძალიან დიდი პატივი ჩვენთვის. ეს ის უმაღლესი სასწავლებელია, რომელსაც აქვს კონკრეტულად ჩამოყალიბებული გეგმა პრიორიტეტი აფხაზეთთან მიმართებაში. აქ შექმნილია სპეციალიზირებული ინსტიტუტი, რომელმაც უკვე შექმნა ნაშრომები სხვადასხვა კონფლიქტების მაგალითზე. ამიტომ ამ მემორანდუმამდეც უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ ჩვენ დისკომფორტი არ ვქონოდა მათთან ურთიერთობაში, მაგრამ სხვა მიმართულება იქნება, სხვა წილში იქნება განხილული ყველა საკითხები, რომელიც პრიორიტეტია ჩვენთვისა და ამ უნივერსიტეტისათვის. ვიფიქრეთ, რომ უინტერესო არ იქნება ჩაგვებარებინა ერთგვარი ანგარიში ჩვენი საქმიანობის შესახებ საინტერესო დისკუსია მოყვა. რამე თუ აფხაზეთის თემა აღელვებს მოსახლეობას, აღელვებს პედაგოგებს და აღელვებს რაც თავარია სტუდენტებს. უნივერსიტეტი რა თქმა უნდა ყოველთვის მხარში ედგა და დღესაც უდგას აფხაზეთის მთავრობას, ჩვენთან განსაკუთრებული ყურადღება ექცევა აფხაზეთიდან ახალგაზრდებს და ყველანაირი ხელისშეწყობა არის გათვალისწინებული მათთვის, როგორც მატერიალური თვალსაზრისით, მომავალში დასაქმების თვალსაზრისით. ეს ტენდენცია გაგრძელდება. რაც შეეხება ბატონი ვახტანგის მოხსენებას, ძალიან საინტერესო იყო, ძალიან ბევრის მომცველი იყო. დღეს ბევრი საინტერესო ინფორმაცია მივიღე იმის თაობაზე, რაც აკეთებს მთავრობა, უმაღლესი საბჭო, იურისტები და საერთაშორისო ურთიერთობების სტუდენტები პრაქტიკებს გაივლიან აფხაზეთის მთავრობაში, ასევე ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას იძულებით გადაადგილებულ სტუდენტებს გარკვეული შეღავათები დაუწესოთ გადასახადებთან მიმართებაში, ასევე ვაწარმოოთ სამეცნიერო კვლევები აფხაზეთის კონფლიქტთან დაკავშირებით, მათ
მათთან ერთად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც აფხაზეთის მთავრობისათვის, ასევე ჩვენი უნივერსიტეტისათვისა და ჩვენი სტუდენტებისათვის. ისინი ძალიან ეფექტურად, ძალიან ნაყოფიერად მუშაობენ და რაც მთავარია, მათ აქვს სწორი მიმართულება პოლიტიკური, სამართლებრივი აღებული იმ კუთხით, რომ ისინი ცდილობენ ჩვენი აფხაზი მეგობრების, ძმების, დების შემორიგებას და ამისთვის ძალიან დიდ შრომას დებენ. მე დიდი მადლობა როგორც ერთ-ერთმა მოქალაქემ, პროფესორმა აკადემიური წრის წარმომადგენელმა მინდა მათ უთხრა.